კონსესუსი რვა საკითხზე და ახალი საარჩევნო კოდექსი ახალი არჩევნებისთვის დავით ბაქრაძე ოპოზიციასთან მუშაობის შედეგებს აფასებს. პარლამენტის თავმჯდომარე ამბობს, რომ პოლიტიკურ ოპონენტებთან მუშაობით კმაყოფილია. დავით ბაქრაძემ დღეს ოპოზიციასთან 11-თვიანი მუშაობა შეაჯამა და განაცხადა, რომ ყველა სადავო საკითხი საერთო ენის გამონახვით დასრულდა. ბაქრაძის აზრით, ოპოზიცია საარჩევნო ადმინისტრაციებში მნიშვნელოვანი თანამდებობები დაეთმო. კონკრეტულად კი ისინი მდივნის პოსტებს დაიკავებენ. ასევე მათთან კონსულტაციების საფუძველზე მოხდება საარჩევნო კომისიის ახალი თავმჯდომარის არჩევა. Мы დღეს გამოდივარ ინიციატივით და ვთხოვ პროცესში მონაწილე ყველა პოლიტიკურ პარტიას დაიწყოთ უახლოეს მომავალში კონსულტაციები, თუ რა დამატებითი ნაბიჯები შეიძლება ყველა ერთად გადავდგათ საარჩევნო სიების დაზუსტებისთვის. იცით რომ ეს არის ტრადიციულად სენსიტიური თემა, ეს არის თემა რომელიც ტრადიციულად ბევრ კითხვის ნიშნებს აჩენდა საზოგადოებაში და ჩემს აზრით აუცილებელია მოვიფიქროთ მექანიზმი, რომელიც დაგვეხმარება მოხსნათ ყველა კითხვის ნიშანი და დაგვეხმარება იმის გარანტირებაში, რომ სიები მართლაც არის ზუსტი და ყველა პოლიტიკურ პარტიას მე ვფიქრობ უნდა კონდეს შესაძლებლობა თავად დარწმუნდეს სიების სიზუსტეში.